გამარჯობა, ეს ვას მედია და მე ვასიკო ოდიშვილი ვარ. გილოცავთ ქართველნო, როგორც იქნა ვიპოვეთ ხსნა, პანაცეა, უკვდავების წამალი. რა მიშა, რის გრიშა, რომელი სალომე და რანაირი გია ვოლსკი. მხოლოდ მეორე ტური გადაარჩენ საქართველოს. შეფუცხუნდნენ ქოცები, აფუსფუსდნენ, გაიღვიძეს. ახლა სალომემაც თუ დაიწყო გასაგებად ლაპარაკი, სულ გადავირევი. მოკლედ, ისე კარგად იმოქმედა ხელისუფლებაზე არჩევნების მეორე ტურმა, რომ აქაც ფრერო დაჯდეს და მესამე ტური დაინიშნოს, ორ თვეში შეიძლება ზემოდან დაუწყოთ ყურება მსოფლიოს ყველა მოწინავე ქვეყანას. ვნახოთ აბა რა გამოფხიზლებები დაიწყო მთავრობაში. ვნახოთ. ოთარ ფარცხალაძეს ლაშა თორდიას ცემის ფაქტზე ბრალი წარუდგინეს და 5000 ლარიანი გირაოდ შეუფარდეს. საუბარია 2017 წლის 13 მაის ღამის კლუბ L ცენტროში მომხდარ ინციდენტზე, როდესაც ოთარ ფარცხალაძემ და მიხეილ ჩოხელმა ყოფილ გენერალურ აუდიტორს ცემეს. არა, არა, კაცო, გააღარიბებენ ამ კაცს. არა, იმას კი არ ვამბობ, რომ ეს 5000 ლარი გააღარიბებს. მაგას ის გააღარიბებს, რასაც აბრალებენ იმ ყველაფერში 5500 ლარი თუ გამოართვეს. და პრინციპში ყველაზე კმაყოფილი ფარცხალაძე უნდა იყოს. არჩევნების ყველანაირი შედეგი აწყოს მაგ ადამიანს. ხალხის ტანჯვაწამება თუ დაუმტკიცეს, ოცნების გამარჯვების შემთხვევაში 5000 ლარშია გამომძრალი და ნაცები თუ მოვიდნენ პირველ რიგში, სწორედ ეგეთები შეწყალებას აპირებს გრეგორი. ყველაზე კარგი კი ამ ყველაფერში ის არის, რომ ოცნების გუნდმა თავისი შეცდომები შეიგნო. ხო, ხო, აი ნახეთ თუ არა. ფაშვებული შეცდომა ერთ-ერთი იყო ეგრეთ წოდებული კოჰაბიტაცია. რა თქმა უნდა, ბევრი სხვა შეცდომებიც იყო, თუმცა დანაშაული ჩვენ არ ჩაგვიდენია. შეცდომები იყო ბევრი, მე ერთ-ერთი გამოვყავი კოჰაბიტაცია. კოჰაბიტაციაც კი არა, ყველაფერი კოჰაბიტაციის ბრალია. ო! ჯერ მარტო სიტყვა ნახერა მაგრამ ჟღერს კოაბი, კოჰაბიტაციონ, ლა ჟე რონჩუ, რუჟ. ხო, ამ კოჰაბიტაციის ბრალია ყველაფერი. ო, კოაბიტაციის ბრალია თბილისში რომ ვეღარ გაივლი. ყველა ერთად რომ დადის ქუჩაში, აი მაგითო ვერ ვეტევით. არა და სიმართლე გითხრათ, კარგად არც კი ვიცოდი ამ სიტყვის მნიშვნელობა, ვიდრე კახის მოუსმენდი. და კიდევ ერთი სიმართლე უნდა გითხრათ, რომ აი რომ მოუსმინე, მაგის მერე უფრო დავიპენდი, ხო? ყოველ შემთხვევაში ეჭვი მაქვს კიდევ იქნება რაღაც პრობლემა და ისიც ზუსტად ვიცი, ვის ეწოდინება. არსებობს კლასიკა, როგორ უნდა ჩავატაროთ, ესე იგი საარჩევნო კამპანია. ეს არის შეხვედრები, ეს არის ფლაერები, ეს არის მესიჯ ბოქსები. აჰა, შორიდან კოაბიტაცია რომ გვეგონა თურმე ფლაერი ყოფილა. ვაი, რას ლაპარაკო კაცო? ფლაერს რო გადაუსვავ პურზე, ანუ ესა მეორე ფლაერზე. რა შეჭამ ახლა მაგაზე უკეთეს? იჰ, კაი, ოთხად გადაკეცილი ფლაერი პლაკატში გადახვეული. ო. ისე რა გინდა ახლა უფლაეროთ 39% მართლაც კარგი შედეგია. აი ახლა კი დაგერხათ დაცემო, ხო? სასრაფოდ კაპიტულაცია გამოაცხადეთ და შეწყალება ითხოვეთ. პორტხვა დაიწყეთ. გუგული ფლაერების ბეჭდვა შეუდგა. ოთ ძალიან ბევრი ფლაერიც არ უნდა მის ახლა ხალხს, თორემ ბევრმა ფლაერმაც კი იცის მოყირჭება და შეიძლება მე ხალხმა ბევრი სხვა რამეც მოგთხოვოს და რა უნდა ქნა მე, ხა? ხო. ოცნება მოფერება ჩახუტების კვირა დაიწყო საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურის წინ მართველი პარტიის წევრებმა მოსახლეობასთან შეხვედრები დაიწყეს. ალბათ უფრო მოეფერებით, უფრო მივარ დავინტერესებით მათი პრობლემებით და აქედან გამომდინარე შედეგსაც დავდე. ამ მოქცეულებთან ჩახუტებაში და მათი პრობლემების მოსმენაში ოცნება გამარჯვების გარანტიებს ხედავს. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, კარგად უნდა ჩაეხუტოთ მოსახლეობას. კარგად და ხანგრძლივად. ასე მარტის ბოლომდე. იმიტომ რომ გაზის ტარიფს რომ ვუყურებ, ეხლა მაგით თუ გავთვებით ამ ზამთარში. ეხლა მე რომ მკითხო, სწორედ ასე უნდა მოგვარდეს ყველა საკითხი. კი, კი, კაცო. აი უყურეთ, ინკასატორი მოვა, ჩაგეხუტებ. ვალუტის ჯიხურთან მიხვალ, ვალუტში კი ჩაგეხუტება. ბენზინ გასამართ სადგურზე მიხვალ, ჩამსხმელი ჩაგეხუტება. მეორე ტური მოვა, გრეგორი ჩაგეხუტება. ხო, ასე უნდა, ასე, აბა რა, კაცო. ჩახუტება და მეტი არაფერი. ის ძაღლია ჯერ რომ უნდა აჭამო და მერე ჩაეხუტო. ჩვენ კიდევ ადამიანები ვარ და ეს მიწიერი საზრდო მაგრად გვახატია. ჩაგვეხუტეთ. ჩაგვეხუტეთ. თუმცა ეხლა მართლა მჭიდრო და დიდხანსაც არა, თორემ მჭიდრო და ხანგრძლივი ჩახუტების მერე საქმეში ფიზიოლოგია ერთვება და შორიდან ჩახუტებას რომ გავს, ახლოდან სხვა რამაში გადაიზრდება ხოლმე ყველაფერი. თუმცა რას გიხსნით? ხელისუფლება ხარ და არ გესწავლებ ფიზიოლოგიის ამბები. Thank you.